გამოიცანი სიტყვა. ს. არ არის ჩემთან. ე. მეორე. მეორე? კი. ი. ი. ხო. მეხუთე. მეხუთე? მ. არ არის. ე მეორე იყო? კი. კაი. ა. პირველი. პირველი? კი. შენ რთული სიტყვა ჩაიფიქრე, ხო? არა. ი. ბოლო. ი. მეშვიდე. კაი, ლ. არ არის. ა. 1 2 3 4 5, მეხუთე. ანუ ბოლო თუ იქნება რომელიმე ასო უნდა მითხრა, ხო იცი? ი ბოლო იყო? კი, უნდა გითხრა? ხო. ბოლო იყო. ა პირველი. სიტყვა თუ შეგეშლება, წაგებული ხარ. ხო, კაი. ხო. მ. მ. მეორე. არა, მეორე კი არა, მეოთხე. მე მგონი ხვდები რაც მე არის, უნდა მაგრამ მე უნდა ვთქვა ახლა. კაი, მიდი. ლ. ლ არ არის. ტ. მეორე. აა, ნამდვილად არ უნდა ყოფილიყო აა, იყო პირველ არა. აა. კაი, მიდი. მე მგონა ატამი, ხო? კი. მაცადე, არა. შენ მიხვდი ეხლა რა სიტყვაც არის და ამიტომ უნდა გამოვიცნო. ასო გერა მითხარი ჯერ. ნ. პირველი. არ ვიცი, ნუ. ეხლა ხო ჩემი ჯერია. ო ხომ არ არის? ო, ო. მაშინ ატომია, ხო, მაგრამ მაშინ ატომი გამოვიდა. ჩემი რა იყო? ნამდვილად ხო ატომი გეწერა. აი, ნამდვილად. ატომი მეწერა, მაგრამ ნექტარი. ნექტარი რა შუაშია ჩემთან? ანუ რა შენთან ზოგადად სიტყვა დავწერე რთული რომ ნუ ერთმანეთის პროფესიებთან უნდა იყოს კავშირში. ქიმიკოსი ხარ და მაგიტო დავწერე ატომი. ნექტარი რა შუაში დავწერდი იმას, რა ქვია. რა ვიცი, მანჩესტერ იუნაიტედს. გამოვიცნო. კი. არ იცვლება ეს.